დაბა ჩაქვში აჭარის ქუჩის მცხოვრებლებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი სოფელთან მისასვლელი გზის რეაბილიტაციას მოითხოვდნენ. აქციის მონაწილეებს ბათუმი ქობულეთის დამაკავშირებელი გზის გადაკეტვის მცდელობაც ჰქონდათ, თუმცა ამის საშუალება მათ საპატრულო პოლიციამ არ მისცა. მოსახლეობის ინფორმაციით 6 კილომეტრიან გზის მონაკვეთის მოასფალტების პირობა ყოფილი ხელისუფლებისაგან არაერთხელ მიიღეს. პრობლემა კი დღემდე მოუგვარებელია. ზარგვაქს აქონ გამოხედო სოფელს გამოხედო საგერა გრამე ბილიკი არა მათ პლან დაგიგზა იქნება მე აგერავყად პათი 500 გვამ ჩვენ და სამწუხაროდ ყოველ წელიწად სახლია მომდევნო მოვა 2011-ში 11 მოვიდა 12-ში 12 13-ში 13-ში ვარ ეხლა და ამწუთას გვითხრეს 14-ში და კიდევ წავედით დათმობაზე რომ ეგე შეცდომით მოუვიდნენ ეს ამბავი და მართლა 14-ში მოყვეს ეს ჩვენი გზა თავარი მოთხოვნა ძალიან ბევრი სიძნელეებია მაგრამ ამ მომენტში შეკრებილი ვართ გზის გაკეთების და ასფალტებისათვის რომ ბევრჯერ დაგვპირდნენ თითქმის 10-15 წელი დაგვპირდნენ არ გაკეთდა რაიონში თითქმის მიმდებარე სოფლებში ყველგან დაასფალტებულია გზა ჩვენთან არ გვეშველა. აქციის მონაწილეთა მოთხოვნებს უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ანზორ თხილაიშვილი გაეცნო აგრარულ და თვითმმართველობის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ მოსახლეობის მოთხოვნები მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული. ყველა სოფელში ხდება არა მარტო ცენტრალური მაგისტრალები და ცენტრალური გზები, არამედ შიდა ყველა გზა გასაკეთებელია. ძალიან ბევრი პრობლემებია დაგროვებული, მაგრამ ყველაფერს კიდევ მისი ფინანსირება შეირდება. გადაწყდა 3 კილომეტრის ნაცვლად დაიგეგმა 6 კილომეტრი. ანუ ეს არის უკვე 2014 წლის ბიუჯეტში ჩაიდება და აუცილებლად გადაწყდება ეს საკითხი. აჭარის საგზაო დეპარტამენტის უფროსის კახა შაშიკაძის განმარტებით თავდაპირველად აღნიშნული გზის 3 კილომეტრიანი მონაკვეთის მოასფალტება იგეგმებოდა, თუმცა მოგვიანებით მოსახლეობის მოთხოვნით 6 კილომეტრამდე გაიზარდა, რამაც საპროექტო სამუშაოები შეაფერხა. ამ ეტაპზე პროექტი დამუშავების პროცესშია, ხოლო გზის რეაბილიტაცია 2014 წლიდან დაიწყება. წელს არ იყო ეს დაგეგმილი, მე მოსახლეობა შევხვდი, მან დღევანდელ დღემდე ჰქონდა უშუალო დეპარტამენტში ჩვენთან მოსულები. აუხსენი სიტუაცია, ხა გზის გაკეთება არ არის ერთ დღეზე გადასატყვეტი საქმე, პირველ რიგში ამას ჭირდება ფულადი რესურსები, შემდგომ უკვე საპროექტო სამუშაოების წარმოება და ამის შემდეგ უშუალოდ გზის მოწყობა. პრიორიტეტების განსაზღვრულ კომისიაში უკვე ეს საკითხი დასმულია და გადაწყვეტილი არის, რომ აღნიშნული მიმართულებით გზა უნდა გაკეთდეს. აჭარის ქუჩის მცხოვრებლები აცხადებენ, რომ მოთხოვნების დროულად დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში რადიკალური ზომების მიღებას აპირებენ.